მე ვარ. შემდეგი ავტორი არის ალდა იუ, ყაზახეთის მონაწილე ერთად. ბატონო გუბერნატორო, ბატონო მერო, პატივცემულო საზოგადოება, პირველ რიგში მინდა მივესალმო იმ შემოქმედებს და იმ ხელოვანებს, ვინც დღევანდელი მშვენიერი გამოფენა შესაძლებელი გახადა, აგრეთვე ორგანიზატორებს და მინდა გითხრათ, რომ ეს უაღრესად ბუნებრივი პროცესია. ქუთაისი ბევრი ათწლეულების და ასწლეულების განმავლობაში იყო ქართული სულიერების, ქართული კულტურის, ქართული ხელოვნების ერთ-ერთი მთავარი ადგილი. სწორედ აქედან მოდიოდა ის ემოცია, რაც მერე მნიშვნელოვანი ხდებოდა მთელი საქართველოსთვის. აქედან ისევე როგორც ბევრი საქართველოს რეგიონიდან იბადებოდა ის, რამაც მერე ჩვენ გაგვხადა ქართველები და გაგვააზრებინა ჩვენი თავი, ჩვენი იდენტობა, ჩვენი კულტურა. მე მივესალმები ამ პროცესს საქართველოს რეგიონების ასეთი ხატოვანი, ასეთი შემოქმედებითი ჩართვისა ერთიან ქართულ კულტურულ პროცესში და მიხარია, რომ დღეს ვარ ქუთაისში, ხვალაც ვიქნები და დარწმუნებული ვარ არაერთ ასეთ მშვენიერ შემოქმედებით განწყობას გავიზიარებ ქუთაისელებთან და ქუთაისის სტუმრებთან ერთად. კიდევ ერთხელ გილოცავთ ამ მშვენიერ გამოფენას.